აი რამოდენიმე წუთის უკან გავრცელდა ინფორმაცია, რომ ეს ხალხი ელოდება მინისტრის მოადგილეს გიორგი ჩიქოვანს. აი ველოდებით და ვნახოთ რა შედეგს გამოიღებს. ჩვენი შეუვალი ამოცანაა, რომ იდეის დონეზეც კი ავაღებიოთ ხელი ამ უსამართლო გადაწყვეტილებას. აი ამ წუთას ეს ინფორმაცია ვრცელდება ლენტეხის რაიონის მიმდებარე ტერიტორიაზე მოქმედ აქციასთან, მოქმედ სიმართლისთვის ბრძოლასთან. ღმერთი იყოს ჩვენი მფარველი, ღმერთი, ღმერთი თუ გუშველის თორე, ამ მთავრობის ხელში უპატრონოდ ვყრივართ, ხო ხედავთ ხალხი?